დაწემული რომ მისუხართ მაღაზიაში. ნახავ იქ ბრი არის, იქ კამამბერი არის, იქ ბრიზოგი არის, ობიანი ზოგი არის და შეიძლება ჭამო, მაგრამ არ იცი რისთვის გამოიყენო ზუსტად ის ყველი ხოლმე. რა თქმა უნდა, ზოგი კომპანია ამარტივებს ცხოვრებას, მაგალითად ილდე-ფრანსი, რომელიც აწერს როგორი თვისება აქვს იქამდე სანამ ეჭამ, იმიტომ რომ თუ საფრანგეთში დაბადებული არ ხარ, ძალიან რთული არის რომ იცოდე ისე ყველები როგორც ის საქართველოში. დღეს ვწდებით რომ რამოდენიმე ყველი განვიხილოთ და რაში რა გამოიყენოთ, რომ ვიცოდეთ ხოლმე ესე. ყველაზე ხშირად დასმული კითხვა არის ყოველთვის რა განსხვავება ბრის და კამამბერის შორის. აქ გვაქვს პეტიტ ბრი და პეტიტ კამამბერი. ხაზგაუსო რომ ორი პეტიტ აწერი, იმიტომ რომ პატარები არის. თავარი განსხვავება რა არის? სადაც ბრი არის უფრო ნაზი რბილი, უფრო ერთგვაროვანი კარაქოვანი არომატი აქვს ხოლმე, კამამბერი არის ინტენსიური. ორივე არის გარეობიანი ყველი, რაც ნიშნავს რომ თავისი მაინც ინტენსიურობა გემოსი ორივეს აქვს. რა თქმა უნდა არსებობს ალტერნატივა როგორც ბრი შიგნით ობით, ბრი გაძლევს საშუალებას, რომ შეიყვანო დამატებითი პენიცილინი შიგნით, დამატებითი არომატი მიცემ, იმიტომ რომ თავისთავად ბრი ნაზი არის ძალიან და არ არის ინტენსიური. ამიტომ თუ ტკვირეულში გამოიყენო ღვინოს მიაყოლო ისე რომ ძალიან არ დაჯაბნოს მაგალითად სენდვიჩში რომ ტექსტურა ქონდეს ძალიან კარგი, მაგ შემთხვევაში ბრი ძალიან კარგი ალტერნატივაა. ჩემთვის კამამბერი უფრო პირდაპირ საჭმელი ყველი არის, იმიტომ რომ საკმაოდ დიდარი გემო აქვს თავისთავად ხოლმე. იმიტომ მე გიჩვენე რომ კამამბერი ნაკლებად ავიღოთ რაღაცეებში, უფრო დამოუკიდებადი არსებობს, იმიტომ რომ თავისთავად კაი პიროვნება აქვს საინტერესო თვისებებით. მოდი გავსინჯოთ ჩვენი კამამბერი, ეს არის ჩვენი ბრი. ნახავთ რომ ორივე გახვეული არის ქაღალდში. ეს იმიტომ რომ ბუნებრივი რაც აქვს, ასე ვთქვათ, არ გამოშრეს და არ გადამჟავდეს. თხა ჩამოჭრი. დააკვირდეთ ტექსტურით ბრი უფრო ნაზი და რბილი არის, უფრო ელასტიურია, კამამბერი უფრო მკვრივია ხოლმე, იმიტომ რომ მეტი პროცესებია წასული კამამბერში. თავარია თან ხარისხიანი იყოს და ილდე-ფრანსი ამ შემთხვევაში ცოტა მაღალი დონის კომპანიაა, ეს ვთქვათ. თავისთავად როცა იყიდით, ერთი პატარა ჭერი გასინჯეთ, ეგრევე გეტყვის რა უნდა რომ იყოს და რასთან გაერიოს. ამჯერად უკვე ობიანი კამამბერი, ეს კიდევ უფრო ფერმენტულად შეკრულია, იმიტომ რომ მეტი ცოცხალი ორგანიზმია შიგნით და უფრო ფაქიზი არის როგორც ეგეთი. და გემოკვე ძალიან ღმადი გზნობა. მე პირადად მგონია რომ ობიანი ყველი ძალიან კაი კონტრასტი არის მარტივი სიტყვების წინააღმდეგ. ფორთოხლის მურაბიდან დაწყებული დამთავრებული კაკლის მურაბით შესანიშნავი კომბინაცია გამოდის. შემდეგი არის შევრო, რომელიც არის ჩათვალეთ რაც ჩვენთვის აქვს გუთის ყველი, ინტენსიური, კარგი, თან მithumetes ანთხის ყველი რაც გვაქვს ხოლმე ან სხვა ყველი ხოლმე, ეგ არის მათი ალტერნატივა. ეს კონკრეტულად ბილი ყველი არის თქო. ჩემი აზრით შევრო არის ერთი ყველაზე ინტენსიური და სასიამოვნო ყველი რაც არის ბაზარზე ზოგადად. თან კარგად მიდის ძალიან აი კონტრასტებთან და ეს იმიტომ არის ეგეთი პატარა რაოდენობებით გაყიდვაში, რომ უნდა გაურიო რაღაც სხვა შეხება. თუ ყველში იყენებ მარტო შევრო შეიძლება არ გახარჯო და მაგალითად კრემ ყოლში გადაურიო და კრემ ყოლს გემო გაუმდიდრო მაგალითად რა. ასევე ბაზარზე არის ვარიანტები, რომელშიც არის მაგალითად ლეღვი, თავისთავად, მწვანე ხახვის ნაირსახეობა. უბრალოდ არის რაღაც თქო ვარიანტები, მაგრამ ჩემი სუბიექტური აზრით ყველაზე მაგარი მაინც არის წინა ფორმით და მე შენ თვითონ გაერთო და რაღაცები შეურიო ხოლმე, მაგრამ როცა დრო არ გაქვს ენერგია არ გაქვს ხოლმე, უბრალოდ ლეღვიანი რო აიღო, ტოსტს წაუსვა და ზემოდან მაგალითად ერთი ნაჭერი ლეღვი დაადო თვითონვე, ან დაადო ერთი ნაჭერი ლორი, ან ნებისმიერი რამე რაც თავში მოგიმონტო, ყველაფერს მიიღებს და ყველაფერს გავუტევს კონკურენციას. თემა შესანიშნავი კომბინაცია. აქ მაქვს ხალი, ჩამოვჭრი, დემონსტრაციულად უბრალოდ ხალზე ბოთეს კარგად გემრიელად ერთი. იმდენი ხანია უყურებ რომ ერთი დიდი ლუკმა მინდა მაინც ავიღო, და ჟოლოს ჯემი. მაგათ შეგეთ წვანე ხახვიან რაღაც ეგეთის გამოიყენოთ მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ ცოტა უფრო ელეგანტურად თუ აწვით უკვე კანაპე არის და შეგიძლიათ შამპანიოს მიაყოლოთ მაგალითად ან კიდე შალღვინოს. გარდა იმისა, არსებობს კლასიკური რეცეპტი ყველის როგორც არის გაუდა მაგალითად, რომელიც მჟავი არის, ედამი რომელიც უფრო ნაზი არის, ემენტალი რომელიც უფრო მყარი არის, არის ცოტა უფრო სპეციფიკური ყველები, რომლებიც გამოიყენება რაღაც კონკრეტული ფუნქციები. მონტავერი, რომელიც ძალიან ნაზად დნება და ესენი კარგი სენდვიჩის ყველები და ბურგერის ყველაც კარგია და როცა соуსი არ გინდა რომ ინტენსიური იყოს, ესე ვთქვათ, როცა გინდა რომ ხორცის აქცენტი იყოს გემოზე მეტი, ნაზი დნობის და ნაზი არომატის შესანიშნავი ვარიანტია. აქვე არის შამიდორი მაგალითად, რომელიც არის შედარებით ეს ვთქვათ არომატული არის, უფრო ელასტიური არის, ანუ დნება იწელება. ტოსტებში მაგალითად სენდვიჩებში კარგად იხუხება, ეს ძალიან კაი ვარიანტი არის. რომელშიც არაფერი სხვა ცხელი არ არის გარდა პურისა და იმ ყველის რომელს შიგნით დებთ ხო. და ნუ მე ბოლოს ნორმანტალი, რომელიც ღია სენდვიჩებისთვის არის, უფრო არის იმისთვის, რომ პირდაპირ ზემოდან დაადო რაღაცეები, ცივად მიირთვა კაკერზე ან გამშა პურზე, ან შავ პურზე, იმიტომ რომ გარსიც უფრო ინტენსიური გემოსი აქვს, შიგნითაც უფრო ინტენსიური არის და ძალიან მარტივი ინდიკატორი არის რა. გავხსნით და განახებთ ვიზუალურად რა მნიშვნელობა აქვს ყველაფერს. ამ სამი ყველს ეთქვა დუღილის ნიშნები, ანუ ბუშტუკები აქვს შიგნით, ესე იგი ფერმენტაცია უფრო ინტენსიური, წკიმიანობა პრიალზე, ტყობა როგორც ეგეთი და თან გარსი, იმიტომ რომ როცა გარსით ხდება ხოლმე ეს თქვა ფერმენტაცია ყოველის ის დამატებითი კიდე განსხვავებული ფენაა გემოების და არომატების. გემოზე აუცილებლად გასინჯეთ პირდაპირ ხმა ჯერ სანამ გამოიყენებთ რამეში. ნაზი, არაინტენსიური, სიმჟავე აქვს თავისი და გაითვალისწინოთ რეცეპტში ხოლმე როცა აი ბურგერში ან სენდვიჩში იყენებთ ყველს სიმჟავე თუ ჭირდება მაგალითად მჟავე კედის გამოყენება არ გინდა ხო? დღით შეგიძლია ეგ სიმჟავე ოდნავ წაამატო. ახ შამიდორს აქვე ეტყობა რაღაცა თავისთავად უფრო ელასტიური არის, უფრო გამძლე არის წელვის მიმართ. რაც ნიშნავს იმას, რომ უფრო კარგად ელასტიურად
დადნება ხოლმე. ცხიმიანობაც ძალიან კარგად ჩანს. რაც შეეხება მომენტალს, ყარია ბევრად უფრო, ესე ვთქვათ. და ნუ ფერზეც ეტყობა ცხიმიანობა რომ შედარებით ნაკლებია, ვიდრე აქ მაგალითად მეორე ყვალს. ეს არის იდეალური ვარიანტი მისთვის, რომ უბრალოდ კარგად ეს დაახვიო, ზემოდან რამე ხილი ან ბოსტნეული დაადო, ან რამე საინტერესო, ან პროშუტო, რაღაც მეგვარი და მიირთვა. არსებობს წინასწარ სააპეტაიზერო გაკეთებული უკვე შესუნელებული, არომატიზირებული ყველები. მეგობრები თუ მოდიან, რაღაც ეგეთი მარტივი თუ ხდება ხოლმე, უბრალოდ გახსნი და პირდაპირ გაიქანებ პირში. პატარა ეს ინფორმაციას მოგცემთ. ამ ექსპერიმენტს სინჯაო შენ ტყიდულობ და ნახულობ როგორი გემოები აქვს, მე შენ დაკეთებ ეგეთ რაღაცებს ხომ უკვე რა.